უკვე თითქმის 4 საათია საქალაქო სასამართლო 26 მაისის საქმეზე მოწმეებს უსმენს. ხდომას ესწრება ვანომერაბიშვილიც. უკვე დაიკითხა კახა კუკავა მან საკუთარ ჩვენებაში. სპეცრაზმის მხრიდან ძალის გადამეტებაზე საუბრა. დღესვე დაკითხავე ნონა გაფრინდაშვილს და გია ბურჯანაძეს. მანამდე კი რა ხდება დარბაზში, ამას თამარ გოგესაშვილი გვეტყვის, რომელმაც რამდენიმე წუთის წინ დატოვა ხდომა. თამარ, რას ყობიან მოწმეები პროცესზე? სასამართლოს ხდომაზე მოწმეთა დაკითხვას საკმაოდ განხანგრძლივდა. ამ დროისთვის მხოლოდ 2 მოწმეა დაკითხული. ესენი არიან სახალხო დამცველის აპარატის ყოფილი თანამშრომელი და ახლა უკვე იუსტიციის სამინისტროს ადმინისტრაციის წარმომადგენელი ირაკლი მჟავანაძე. ასევე სასამართლოს ჩვენება მისცა პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერმა კახა კუკავამ. მოწმეება ისაუბრეს 2011 წლის 26 მაისს სპეცრაზმელების მხრიდან მომიტინგეების მიმართ განხორციელებულ ფიზიკურ და სიტყვიერ შეურაცხყოფაზე. დაკითხვის პროცესში თავად ვანომერაბიშვილიც მონაწილეობდა და მან რამდენიმე კითხვა დაუსვა ირაკლი მჟავანაძეს და ეს კითხვები ძირითადად პოლიტიკური ხასიათის იყო. ვანომერაბიშვილს მონაწილეობა არ მიუღია კახა კუკავას დაკითხვაში. კუკავამ აღნიშნა, რომ ის არ იყო აქციის ორგანიზატორი, თუმცა იზიარებდა ორგანიზატორთა შეხედულებებს და იყო მათი მხარდამჭერი. ოღონდ იქ ადამიანები არიჩნენ, იდგნენ, ეს იყო უკვე თავგატეხილი ადამიანები, ამ იყო იქ ოთახში სისხლის და შმორის ცული და იქ მიმდინარეობდა უწესო იგოცება. იქ მებიერად გამოქვედრია დუბინკა, იმიტომ რომ ასე ნახევარ წრეზე იდგა დაახლოებით ადამიანები და ვინც მოხდებოდათ იმას წერდნენ. თვითონ უკვე საპატრულო სამსახურის თანამშრომლებიც და სამედიცინო სამსახურის თანამშრომლებიც და სპეცდაზელებიც და მახსოვს სცენა, რომელიც შეიძლება საინტერესო იყოს. როგორ ეკითხება პატრული ერთ-ერთ თანამშრომელ სახელს და გვარს, პარალელურად მახსოვს, რომ იგივე დაკავებულს ექიმი ბამბით უწმინდავდა სისხლს, რომელიც მოსდიოდა და აი ზუსტად პარალელურად სპეცდაზელი მას უწყობდა მთელი ძალით ხელში. მას შემდეგ რაც დაიწყო ხუთავი აი მერე უნდა დატოვება. მანამდე არ უნდა დატოვება, ხო? ანუ პოლიციასთან შეტაკება გარდაუვალი გახადეთ თქვენ? თქვენი იქ არ წასულით იქიდან? ბუთავიანი არ გადახსნა სპეციალური საშუალებები არის ცალსაკე ჩამოხდა და არანაირი აუცილებლობა დაუშვა ბუთავიანის გამოყენების გარდა სხვა საშუალებების გამოყენებისა იქ არ არსებობდა. თქვენ რაიმე სპეციალურ ცოდნას ფლობთ მიტინგების დაშლის სტრატეგიაში, როგორი უნდა რამე სემინარი ტრენინგი ხო არ გაქვთ გავლილი? იმაზე მეტი ტრენინგი რაც 7 ნოემბერს და 26 მაისს გავლილია. გვწვენია თუ არა იუსტიციის მინისტრის განცხადება, რომ ნაციონალური მოძრაობა განადგურდეს, რომ ეს არის დანაშაულების პარტია და ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ ეს პარტია განადგურდეს. გაგებული მოგს? ვო, გაგებული მოგს. თქვენ სწამია თუ არა ღარიბაშვილის განცხადება, რომ ვანომერაბიშვილი კარგად ზის და მადლობა მას, რომ დამაფასა ქურდულად, ასე ვთქვათ, კაცურად რომ ზივარ და კაცურად ველაპარაკე პროკურორს და რომ ის იჯდება დიდი ხნით. არ მახსენდება ნამდვილად ის. შეკითხვას ვაპროტესტებთ, არანაირი კავშირი არ აქვს საქმესთან, ან დაასაბუთოს დაცვის მხარემ რა კავშირი აქვს საქმესთან, ან არა გთხოვთ რომ განარიდოთ. თუ მოწმეს აძლევს დავალებას იუსტიციის მინისტრი ან ირაკლი ღარიბაშვილი არის მათი გავლენის ქვეშ, არის სახელმწიფო სამსახურის შესაბამისად მართველი გუნდის მესიჯები მისთვის არის სახელმძღვანელო, მაშინ ის აქ სიმართლეს შეიძლება არ ვაპარაკოთ პატრიციონულ მოსამართლებთან და შესაბამისად ეს კითხვები სრულიად ლეგიტიმურია. ამ წუთებში სასამართლოს ჩვენებას აძლევს გია ბურჯანაძე, თუმცა პროცესს ვანომერაბიშვილი აღარ ესწრება. მან შესვენებისას დატოვა სასამართლო დარბაზი და ამის შესახებ მოსამართლე წინასწარ გააფრთხილა. დღეს ასევე დაიკითხება ნონა გაფრინდაშვილი, რომელიც ერთ-ერთი ლიდერი იყო 2011 წლის 26 მაისს მიტინგის მიმდინარეობისას. სასამართლო პროცესზე დღეს ბრალდება სულ 5 მოწმე წარმოადგინა და სხდომა 6 საათამდე გაგრძელდება. დიდი მადლობა თამარ, ეს იყო თამარ გოგესაშვილი.